Aj negobrevo, lamazi dilari, smo ke salme bit dilam švidovisa, nahet rasi lamazi arogorana tepsim ze goni germania šit sabhudi koje hirsa. Aj sari sak alubali, vidat bet če mi sahlis cin, magram es... Ja, vici, ak rogorunda adzure, amas kaci švili adkrebs, და მე აი ესე თავისთვის უწევა მგონი თუ ხმება, არ ვიცი. მოკლედ დღეს არ გამოჩნდები, იმიტომ რომ არ ვარ დილა არის მოკლედ და არ ვარ მზად ვიდეოსში გამოსაჩენად. დღეს გავაკეთებ, გაჩვენებთ გოგრის სუპს. გოგრის სუპზე ბოლოს გაჩვენებთ რიზიკო რა სახით ჭამს. საქმე რაშია, რომ ჩემი გოგრა იყო ძალიან ტკბილი და მე ავდექი და კიდე დაბუმატე თაფლი. ნახევრად მძინავს. ხო და გამოვიდა ძალიან ტკბილი, რომ მინდა გითხრათ, რომ თუ თქვენი გოგრაც იქნება ტკბილი, არ დაუმატოთ თაფლი. ანუ ჩემი ბრალია, მე გავსინჯე და ვიცოდი, რომ ტკბილი იყო, მაინც დავუმატე და ფიზიკოს არ მოეწონა, ძალიან ტკბილი გამოვიდა სუპი. აბა მაშინ გადავიდეთ გოგრის რეცეპტზე. მაშინ გადავიდეთ და გავაკეთოთ ჩვენი გოგრის სუპი. ეს სუპი, როგორც გითხარით, უკვე ამოვირე დოქტორ ბუდულის წიგნიდან, მაგრამ ცოტა გადავაკეთე, იმიტომ რომ ყველა ინგრედიენტი არ მქონდა სახლში და ახლა მე თქვენ წაგიკითხავთ, რა არის ამ სუპისთვის საჭირო. ამისთვის დაგჭირდება ერთი პატარა გოგრა, დაგჭირდება 250 მილილიტრი ფორთოხლის წვენი. მე ფორთოხალი სახლში არ მქონდა და ამიტომ გავწურე ვაშლი და გამომივიდა ვაშლის წვენი. დაგჭირდება კიდე 500 გრამი წყალი. ამ შემთხვევაში მე წყალს ვიღებ. ისე აქ წერია, რომ აუცილებელი არის ავიღოთ წყლის მაგივრად, უნდა გავაკეთოთ ასე ვთქვათ ბოსტნეულის სუპი. ბოსტნეულის სუპს ცალკე გეტყვით, იმიტომ რომ ახლა არ მქონდა არც ხახვის სახლში და ცალკე მაგის გაკეთება დამეზარა, ამიტომ სტაფილოს ვუმატებ პირდაპირ აქ და არ ვაკეთებ ცალკე სუპს ასე ვთქვათ. დაჭირდება ჩვეულებრივი მარილი, დაგჭირდება თაფლი. Мы обилебаем тапус, თქვენ ნებისმიერ შეგიძლია დაიღოთ. Да, დაგჭირდება კიდევ გოგრის თესლები. Да, დაგჭირდება, რა თქმა უნდა, კიდევ გოგრის ზეთი, რომელიც არის უგემრიელესი. დაგჭირდება გოგრის ზეთი, რომელიც ძალიან კარგ გემოს მისცემს. ეს ღირს აქ 5 ევრო. საქართველოში რა ღირს არ ვიცი, მაგრამ საქართველოში შეიძლება უფრო იაფი იყოს. შემდეგში რასაც ვაკეთებ, ამას ყველაფერს ახლა მე დავჭრი. და ახლავე დაგიბრუნდებით. აი დავჭერი, დავჭერი გოგრას, დავჭერი სტაფილოც. ეს მოვიდანე კურკუმა, კურკუმაც მინდა ცოტა დავუმატო, მაგრამ ამის გასახერხად მე გამოვიყენებ ხელდათმანებს, იმიტომ რომ მე ძალიან ჭდება ფრჩხილებში და ამას ვერ მოიშორებ. შემდეგი რა უნდა გავაკეთოთ? ახლა უნდა ავიღოთ ჩვეულებრივი ქვაბი. მე ახლა ამას ყველაფერს გადავიტან ქვაბში. დავამატებ სტაფილოს, უბრალოდ ვაშლის წვენს. ისე როგორც გითხარით, ამ რეცეპტში უნდა იყოს არა ვაშლის წვენი, არამედ ფორთოხლის წვენი, რომელიც მე არ მქონდა. და შესაბამისად მე ავიღე, გავაკეთე უბრალოდ ვაშლის წვენი. ამას ყველაფერს გადავიტან ახლა ქვაბში. ახლა მე ამას დავუმატებ. 250 გრამ თუ 200 გრამი აქვს ეს ვაშლის წვენს და დავამატებ კიდევ 1.5 ლიტრას წყალს. იცით, მე მგონი ცოტა ნაკლებს დავამატებ, იმიტომ რომ ჩემი გოგრა ძალიან პატარა იყო და ძალიან წყალწყალა არ გამომივიდეს. ამიტომ დავამატებ მე დაახლოებით 300 გრამ წყალს. დავამატებ 300 გრამ წყალს. შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, ორი გოგრა იყოს, ან ცოტა დიდია იყოს, ჩემი ძალიან პატარა იყო, მაგრამ ეს მოინდომა ჩემმა შვილმა, გინდა თორე ეს მინდა ახლა უჭამო. ახლა ჩავთავ. და, ასე ვთქვათ,
ეს მოიხარშება და დაველოდოს ჩვენ ამის მოხარშვას. დავახურებ თავზე და დაველოდოთ ამის მოხარშვას. ჩემი შვილი მუთმენლად ელის, ყოველ ხუთ წუთში შემოდის და მზას თუ არისო მეკითხება. მე კიდე ძალიან დაბალზე დავაყენე და მე მგონი ჯერ დუღილიც არ დაუწყია. აი ეს ცოტა გავხეხე ჩემი კურკუმა და რა თქმა უნდა გამოვიყენე ხელთათმანები, იმიტომ რომ ფრთხილად იყავით კურკუმაზე, სადმე თუ მოგხვდათ მისი მოშორების, მე მგონი შანსი აღარ არსებობს. აკ ამასობაში მოიხარშა სტაფილოც, ძალიან დაბალ ცეცხლზე მქონდა დაყენებული და მოიხარშა თვითონ გოგრაც. Ну სტაფილო ცოტა მაგარია, მაგრამ არა უშავს. ცოტა შორის ძალიან გემრიელი არის ეს გოგრა, ძალიან ტკბილი არის. და შემდეგი რაც უნდა გავაკეთოთ, ჩვენ რა თქმა უნდა უნდა გამოვრთოთ. შემდეგი რაც უნდა გავაკეთოთ, ავიღოთ ჩვეულებრივი ბლენდერი და კარგად დავაბლენდეროთ, რომ გამოგვივიდეს კრემ სუპი. ანუ დღეს იქნება ასეთი ვახშამი ლიზიკოსთვის, ეს იქნება კრემ სუპი. ცით მანამდე მინდა ჩავუმატო კურკუმა. და იმის მეშვეობით, რომ ამას ექნება კიდე დამატებული ქოქოსის ზეთი, კურკუმას ექნება თავისი მოქმედება, იმიტომ რომ კურკუმა ა თვითონ კურკუმას ორგანიზმი რაღაცნაირად ვერ ამუშავებს, ძილი რაღაცნაირად ფილტრავს თუ რაღაც ეგეთი მსგავსი წავი კითხე. ამიტომ კურკუმას მიღება შეიძლება მხოლოდ პილპილთან ერთად და ცხიმთან ერთად. ახლა მე ამას ავთქვიფო და ახლავე დაგიბრუნდებით გამოვრთავ ხმას. აი მე გადავიტანე პატარა ქვაბში. ა გამოვიდა ასეთი და ახლა მე ამას დავუმატებ შემდეგ ინგრედიენტებს. შემდეგი ინგრედიენტები იქნება, რა თქმა უნდა, მარილი. ა დავამატებ მარილს ცოტას. ცოტა შორის ძალიან ტკბილი არის თვითონ ა გოგრა, როგორც გითხარით და არის უგემრიელესი. ცოტა მარილი დავამატე. უნდა დავამატო ხოლმე. სხვათა შორის ათქვეფის დროს გაითვალისწინეთ, რომ ცოტა ყველგან იყო ამის წვეთები. გამოვა ასეთი კრემ სუპი. ახლა მე ამას უნდა დავამატო თაფლი, მაგრამ არ ვამატებ თაფლს, იმიტომ რომ არ მინდა ესეც ცხელში ჩავამატო, შესაბამისად თაფლს ჩავამატებ ცოტა მოგვიანებით. საქმე რა შეეხა, ჩვენ უნდა ჩავამოტოთ ოლეო ლუქსი. ოლეო ლუქსი არის ის პრეპარატი, რომელიც გააკეთა თვითონ დოქტორ ბუდვიგმა და ოლეო ლუქსისთვის გჭირდება შემდეგი ინგრედიენტები. აი ეს მინდა გითხრათ, რომ შემდეგისთვის აუცილებლად მოიმარაგეთ და გავაკეთოთ ერთად. დაგჭირდება ცელის ზეთი, მე მაქვს დოქტორ ბუდვიგის ცელის ზეთი, რომელიც გითხარით, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი და ყველაზე ძვირი, ანუ ფასია წერია 12 ევრო ღირს ეს, მაგრამ რატომ ყიდულობ ამას და რატო არ ყიდულობ 2 ევროიანს? ჯერ ერთ ეს არის ორიგინალური დოქტორ ბუდვიგის რეცეპტი, დოქტორ ბუდვიგის მიერ შექმნილი რეცეპტი, ანუ ამის გამოწურვის, სელის ზეთის გამოწურვის და ამას არ აქვს ის სპეციფიური სელის ზეთის გემო, რომელიც როგორც წესი აქვს სელის ზეთს, ანუ ამას სხვანაირად წურავენ, ეს არის ცივი გამოწურული, ასე ვთქვათ, და დაგჭირდება კიდე ქოქოსის ცხიმი. მე ქოქოსის ცხიმის მაგივრად ვიღებ ჩვეულებრივად ქოქოსის ზეთს. განსხვავება ქოქოსის ცხიმსა და ქოქოსის ზეთს შორის არის ის, რომ ქოქოსის ცხიმი არის უფრო მაგარი. და მაშინ ახლა აი ამას რომ მოვრჩები ამ სუპს, მე თქვენ გეტყვით რა დაგჭირდება ოლეო ლუქსის დასამზადებლად. ა ჩვენ ოლეო ლუქსით რა თქმა უნდა არაფერს არ შევწვავთ, ის უბრალოდ იქნება ესე ბოლოს დამატება მისი საჭმელში. უბრალოდ მე არ მქონდა არც ნიორი დღეს, არც ხახვი და შესაბამისად დავანებე იმის კეთებას თავი და გადავწყვიტე რომ უბრალოდ ქოქოსის ზეთს დავამატებდი ოლეო ლუქსით. ანუ დღეს როგორც გითხარით ვამატებ მხოლოდ და მხოლოდ ქოქოსის ზეთს.
იმიტომ რომ ოლეოლუქსი უნდა დამემატებია, რომელიც არ დამემზადებია და შესაბამისად დავამატებ მხოლოდ ქოქოსის ზეთ. და თაფს დავამატებ ბოლოს, როდესაც უკვე გადნება, ასე ვთქვათ, როდესაც უკვე ცოტა გაცივდება ჩვენი სუპი. რაც შეეხება აი ამ თესლებს, მე ალბათ არ დავამატებ, იმიტომ რომ რიზიკოს ამბავი როდიცი არ არის მაგის მჭამელი. მომიძებნის რაღაცას, ეს რა ჩაგიმატებიაო, ამის ჭამა არ მინდაო და ახალი საჭმლის გაკეთება რო არ მომიწია, ჯობია არ ჩავამატო. ეს კარგად მომიგია. და ახლა შემიძლია ჩავამატო ნამდვილი თაფლი, თუმცა ეს მაინც ცხელია ცოტა. სანამ ჩვენი სუპი სივდება, მე ამასობაში გეტყვით, რა უნდა მოამზადოთ შემდეგისთვის, რომ დავამზადოთ ჩვენ ოლეოლუქსი. აი ესეც რა თქმა უნდა არის დოქტორ ბუდვიკის წიგნიდან. და ოლეოლუქსი რა არის? ოლეოლუქსი არის ის საშუალება, რომელსაც ჩვენ დავუმატებთ საჭმელში, დავუშვათ ტოპინამბურს რო გააკეთებთ, ან ბროკოლის, ან ყვავილოვან კომპოსტოს და ბოლოს რო დავუმატებთ გემოსთვის ცხიმის ნაცვლად იქნება ოლეოლუქსი. რა დაგჭირდება ახლა ამისთვის? ამისთვის ჩვენ დაგჭირდება 125 გრამი დოქტორ ბუდვიკის ზეთი. ანუ 1/4 ლიტრი. 1 საშუალო ხახვი, 250 გრამი ქოქოსის ცხიმი, მე ავიღებ ქოქოსის ზეთს, იმიტომ რომ აქ წერია რომ მე აქციად ყურადღება იმასო რომ ქოქოსის ზეთი არ იყოს ქიმიურად გამაგრებულიო. მე ამის ნახვა შემიძლია მხოლოდ და მხოლოდ მე მგონი რეფორმ ჰაუზერებში და ბიომაღაზიებში, ანუ აი ეს არის რეფორმ ჰაუსიდან, რეფორმ ჰაუსი არის ის ბიომაღაზია გერმანიაში, რომელიც ყველაზე ძალიან ძლიერ და მკაცრ კონტროლს გასდის. და თუ ვიშოვნე, მე მაშინ და წავიდე შტუტგარტში, თუ მომხვდები ბიომაღაზიაში, იქ ვიყიდი, თუ არა და გამოვიყენებ ჩვეულებრივ ქოქოსის ზეთს. ანუ აი ესე ჩვეულებრივ ცხიმს, ქოქოსის ცხიმს, ქოქოსის ზეთს. დაგჭირდება ესე იგი 10 ცალი, 10 კბილი, უფრო სწორად 10 ცალი არა, 10 კბილი დაგჭირდება ნიორი. რადგანაც მე დღეს არც ნიორი მქონდა სახლში, როგორც აღმოჩნდა და არც ხახვი, მომიწია იმის გარეშე გაკეთება და შემდეგში რო იცოდეთ რას გავამზადებთ, პირველ რიგში დავამზადებთ ოლეოლუქს და მერე გავაკეთებთ კიდე დანარჩენ რეცეპტებს. ანუ ოლეოლუქსი გჭირდება დოქტორ ბუდვიკის რეცეპტები და მეორე წვენებისთვის ეს არ გჭირდება, თუმცა შეგვიძლია ვარიერება გავუკეთოთ, ვარიაციები გავაკეთოთ სხვადასხვა და გავაკეთოთ ჩვენებური რეცეპტები. მე ახლა დაველოდები ჩემი სუპის გაცივებას და მერე დავუმატებ თაფს, რომელიც აგრეთვე ვიყიდე ბიო მაღაზიაში და არის ხოთაშორის ფანტასტიკური. ამასობაში გაცივდა ცოტა ჩემი სუპი, ამიტომ შემიძლია დავამატო თაფი. თაფს დავამატებ ცოტას, იმიტომ რომ რიზიკო ცოტა პრეტენზიულია. შეიძლება გემოვა მოეწონოს. მე ვარ ადამიანი, რომელიც თაფლს ტონობით ჭამს და ჩემი შვილი თაფლს არ ეკარება. ამიტომ გავაგებ და დავმატებ ცოტას, თორე მე პრეტენზიები ექნება. თავარია გემო არ იგრძნოს. და ჩვენი სუპი სათ არის. თქვენ შეგიძლია დავმატებ კიდე ეს თესლები. მე არ ვამატებ, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ ლიზიკო მაგის მჭამელი არ არის. რაღაცას მოიგონებს და არ შეჭამს. ახლა გადავუსხათ ლიზიკოს თავის პირატების ფეფში. ეს არის ლიზიკოს ვახშამი დღეს. დავამატებ ახლა მე გოგრის ზეთს.
და მისცემს ძალიან კარგ გემოს. აი ეს გამოვიდა ჩვენი სუპი, რომელიც გაკეთებული არის დოქტორ ბუდვიგის რეცეპტის თანახმად. დავუძახებ ახლა ლიზიკოს და იმედია გემრიელად მიირთმევს და თქვენც გემრიელად მიირთვით სუპი. ჩემმა შვილმა რა თქმა უნდა დამიწუნა, იმიტომ რომ ეს რა არისო, რატო არისო ზევი თუ რაღაც ცხიმიო, ანუ აი ზეთი ხო მუქი არის, ცოტა სახეს შეხედეთ როგორ ჭამს. და სხვათა შორის მითხარო ტკბილი არისო, ტკბილია დედი, კო ტკბილი გამომივიდა. სხვათა შორის მითხარო ტკბილი არისო და მაშინ იქ პრინგდია გლას ვართე. ოკეი. და ასე მითხარო ტკბილი არისო და რადგანაც ჩემი გოგნა თვითონ იყო ტკბილი და თქვენც ძალიან ტკბილი რო არ გამოგივიდეთ, მაშინ შეგიძლიათ არ დაამატოთ თაფლი. მაშინ ეს იყო ჩვენი დღევანდელი რეცეპტი. გემშვიდობებით და ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.